გავაჩერებ გამლელებს და ჩემპიონთა ლიგის შესახებ დავსვამ ორ შეკითხვას. სწორი პასუხის შემთხვევაში გადავცემ საჩუქარს. ესე იგი ორ კითხვას გისვამ. პირველი, აქვს თუ არა PSG-ს ჩემპიონთა ლიგა მოგებული? არა. არა. სწორია და მეორე, PSG-ს რომელიმე გუნდის წევრს თუ აქვს მოგებული ჩემპიონთა ლიგა? წონი უნდა დავფიქრდე. დაფიქრდი. ორი სავარაუდო პასუხი შეგიძლია გაგვცე. გაგეხმარო? მინიშნება? სტარტოდან მე მგონი არ ვიცი, მინიშნება რომ მომცეთ. ცველია. ცველია. კი, არ ექნება. ჰაკიმი ხო არ არის? კი. კი, ხო? ბრავო. გრეიპფრუტს მოგცემ საჩუქრად. ახა შენ გრიფს. მადლობა შენ. ჰაკიმის რეალში აქვს მოგებული და ისა? კი ბატონო. PSG-ს ჩემპიონთა ლიგის თასი თუ აქვს მოგებული? აუ, არა მე მგონი. კარგი, ეგ ერთი სწორი პასუხია. და მეორე, PSG-ს გუნდიდან რომელ მოთამაშეს აქვს ჩემპიონთა ლიგა მოგებული? რომელი ეჭი? აუ, მართლა არ ვიცი. ორი სავარაუდო პასუხი შეგიძლია გვითხრა. აუ, არ ვიცი მართლა რა. კაი, მადლობა. არა. შეკითხვას დაგისვამ. პირველი, აქვს თუ არა მოგებული ჩემპიონთა ლიგა PSG-ს? არა. არა. და მეორე შეკითხვა, PSG-ს რომელ მოქმედ ფეხბურთელს აქვს ჩემპიონთა ლიგა მოგებული? ორი სავარაუდო პასუხი შეგიძლია გაგვცე. დემბელე? მარკინიოსი. არა. და ვინ არის ეს? ვინ არის? კითხვას გისვამ. პირველი, PSG-ს აქვს თუ არა ჩემპიონთა ლიგა მოგებული? აქვს. აქვს. ყოჩაღ. და მეორე, PSG-ს რომელ მოქმედ ფეხბურთელს აქვს ჩემპიონთა ლიგა მოგებული? აუ, არ მახსოვს. გაგიხსენე ორი სავარაუდო პასუხი შეგიძლია გაგვცე. არა. მაშინ კარგად არ ვიცი. ძველია. PSG-ს იცი ფეხბურთელები არ ვიცი კარგად რომ გითხრა. არ ვიცი მართლა. კაი, არა უშავს. არა უშავს. მადლობა. პირველი კითხვა არის, აქვს თუ არა ჩემპიონთა ლიგა მოგებული PSG-ს? არა. არა, ყოჩაღ. და მეორე, PSG-ს რომელი მოქმედ ფეხბურთელს აქვს მოგებული ჩემპიონთა ლიგა? ორი პასუხი შეგიძლია გაგვცე. ესე იგი, მოქმედ ფეხბურთელს. მოქმედ ფეხბურთელს. ეს კითხვა მცველია? ჰაკიმი. გილოცავ. მადლობა შენ. ორ შეკითხვას დაგისვამ. პირველი, აქვს თუ არა PSG-ს ჩემპიონთა ლიგა მოგებული? არა. არა. და მეორე, PSG-ს რომელ მოქმედ ფეხბურთელს აქვს ჩემპიონთა ლიგა მოგებული? PSG-ს რომ არც ვიცი. არა? დაგეხმარები? აბა. მსველია. მსველი? მარკინიოსს არ აქვს მოგებული, არც პაჩოს არა აქვს. ფლანგის მცველი ხო არა? მე მგონი სავარაუდო პასუხებია მოგეწურა, მაგრამ მადლობა მაინც და წარმატებები შემდეგში. ორ შეკითხვას დაგისვამ. პირველი, აქვს თუ არა PSG-ს ჩემპიონთა ლიგა მოგებული? არა აქვს მოგებული არასდროს. არა აქვს მოგებული არასდროს. და მეორე, რომელი PSG-ს რომელი გუნდის წევრს აქვს მოგებული ჩემპიონთა ლიგა? ნეიმარს. თუ ახლანდელს? ხო. ჩემპიონთა ლიგაზე ნათამაშები? ფინალში. ფინალში ნათამაშები. ფინალში ნათამაშები აქვს. ვინ? ინტერიდან, როგორ კითხე ინტერიდან? ინტერიდან? ინტერიდან ფინალზე ნათამაშები ყველასა აქვს თითქმის. ლაუტარო აიღე, ყველაზე ითამაშა მათ. კაი. მადლობა. მადლობა. გადავცეთ გრიფსოკი. გილოცავ და მადლობა. მადლობა ძალიან დიდი. არაფრის მადლობა შენ. ორ კითხვას დაგისვამ. სწორი პასუხის შემთხვევაში საჩუქარს გადმოგცემთ. პირველი, PSG-ს აქვს თუ არა მოგებული ჩემპიონთა ლიგა? არა. და მეორე, PSG-ს რომელ მოქმედ ფეხბურთელს აქვს მოგებული ჩემპიონთა ლიგა? ერთი არასწორი. ყოჩაღ, ბრავო, საჩუქარს გადმოგცემ. აჰა, შენ და წარმატებები მოგეგოს.